საარჩევნო პერიოდში ვართ ჩვენ ერთნაირ გარემოში. გვიწევს ერთნაირ პირობებში არჩევნების ჩატარება დაშინებულ ხალხთან, როდესაც ბაზარში შემხვდება თუ ქუჩაში შემხვდება ადამიანი და მეუბნება რომ ძალიან მეშინია ქალბატონო დარეჯანი მოსვლა, თორემ მე თქვენს გვერდით ვდგევარ. იმიტომ რომ მე ვერ ვივლი პროკურატურაში და პოლიციაში, ამიტომ ვერ მოვდივარ თქვენთან, ეს რას ნიშნავს? ეს არის ადამიანის უფლება? ერთი წელი მე ვფიქრობ რომ არ არის პატარადრო რაღაც შეფასებები და გადაფასებები გაგეთდეთ სამ ქვეყნად. ერთი წლის განმავლობაში დაპირისპირების, შურის, ბოღმის მეტი ხელისუფლებიდან არაფერი არ ჩანდა. თუნდაც ის დაწყებული პროექტები, რომელიც მსხვილი პროექტები შეძახეთ ჩვენ, აბსოლუტურად ყველა გაჩერებული იყო. თუნდაც გაზი, სახლამდე მოყვანილი გაზი დღემდე არის გაჩერებული და გაუქმებული. მუშაობის პროცესები შეჩერებულია. ადამიანები უმუშევარი დარჩნენ. ეკონომიკა უკან წავიდა. დაპირებები, რაც კი დაპირდა ხელისუფლება, სანამ მოვიდოდა ხელისუფლებაში წინა საარჩევნო პერიოდში, ვფიქრობ, რომ არც ერთი არ არის შესრულებული და თვითონ მოქალაქეებსაც შეგიძლიათ კითხოთ, შესრულდა თუ არა. თუნდაც ის პენსიები, თუნდაც 100 სამუშაო ადგილის ქარხნის გაშენება, ერთი მაინც გვანახონ. ეკის კუთხით ნამდვილად გეტყვით გულწრფელად, რომ არაფერი არ შეცვლილა. თუ ადამიანის უფლებების თავისუფლებას გულისხმობთ იმას, რომ იმათი უფლებები უფრო დაცულია და ჩვენ ნაციონალების და მომხრეების უფლებები შელახულია, იმის ფონზე მე ვერ ვიტყვი, რომ ადამიანის უფლებები ის არის დაცულია. ჩემს ფონზე თუ სხვის უფლებები იქნება წინა პლანზე წამოწეული, მე ეს არ მიმაჩნია ადამიანის უფლებათა დაცვად. იმიტომ რომ ადამიანის უფლების დაცველი თუ ხარ, მაშინ ყველას უფლება უნდა დაიცვა და არა ისეთი, რომ რაღაც ზეპირი ბრალდებები გამოუგზავნო, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის წევრი. სიახლე არის ქალაქში ერთადერთი ბიზნესმენების ფონდი რო შექმნა აქ. დამატერორებელი ბიზნესის და ეკაბესელია ფულებს რო აკეთებს და აქ ძალიან ბევრ იმას აქვს ადგილი სქემატურ რაღაც მიმართულებებს. აი ეს არის ერთ-ერთი სიახლე ამ ქალაქში, ვიტყოდი ასე, თორე იცით რა არის სანაპიროზე. სანაპიროზე დაიწყეს რაღაცის გაკეთება. ხუთი ლამპიონი დადგეს და ოთხი სკამი დადგეს. აი ეს არის მთელი წლის ამათი ნამუშევარი. მეტი წინ არაფრით არ წასულა. ამბობდა რომ 2 მილიონია ამ ფონდში შემოსულიო და 2 მილიონად მე მგონი ცოტა რაღაცას გააკეთებდა და იმ ფონდიდან რაღაც კაპიკები დაიხარჯა და დანარჩენ ჯიბეებში ჩაიდეს ალბათ, ჩაილაგეს და ის დღემდე გაუკეთებელი დარჩა. გათხრილი მიწები, ბოლომდე არ არის შევსებული, 4 სკამი და 5 ლამპიონი. აი ეს არის ამათი წარმატება. და ასე იქნება, ყოველთვის სანამ იქნებიან მარტო შურზე, ბოროტებაზე, დაპირისპირებაზე ორიენტირებულები და საქმე იმალება ყოველთვის ამის უკან და გადაბრალების პროცესი. დამთავრდა რა ერთი წელი და სანამ შეიძლება წინა ხელისუფლებას აბრალო ყველაფერი. ამით დივიდენდებს ისინი ვერანაირად ვერ მოიპოვებენ. საქმე აკეთო, ჩვენ მზადავართ, დავდგეთ გვერდით და ერთად ვაკეთოთ საქმე.